ნუ გიგიყარებთ. უხ, რა არის ბიჭო? წყლის გადავლება არის სიამოვნება რა. კი, მაგარი. ბიჭო, მომისმინე, დამიტოვე წყალი? ერთ კვირაში იქნება ცხელი და შემდეგ ვინც ახართ რიგში? მე უნდა ვიბანაო. მე უნდა ვიბანაო ამის მერე, რას ლაპარაკობ კაცი? მე უნდა ვიბანაო. აუ, ჩავარ რა ქვევით ფეხბურთს ვითამაშებთ რა. სად ჩახვალ? ქვევით ეზოს ჩავარ უთხარი ახლა, უთხარი არ გადამრიო. არ გადამრიო, ეხა არ ჩახვიდე ქვემოთ. აი, უცებ ჩავალ და ვითამაშე ფეხბურთს. ბიჭო, რანაირი ამინდებია, ხო უყურებ, გაცივდებით, ემუკა, არ შეიძლება. იგრევა ქვეყანა გარეთ ქარია წინა. ქარია, ესეთია. აბა რა ვხსნა, ეხა თამაში მინდა და რა ვხსნა? მერე არ გაქვს სათამაშო ადგილი? სად არის? მიდი და ითამაშე, სპორტ დარბაზი. არ გამოუყავი სპეციალურად შეხედი ახლა. ხო, აი ლიბავში ხარ რა. აი და შენი კომენტარი. ერეტევია რა ხელასა. უყურე. გაცკდა თავი, გამოდით გარეთ. დაიმხეს ყველა. აუ, ისა რა ქვია, მამიკო. არ უნდა შენი კომენტარი. მამა. მამა! ხო, მამა. აუ, გეხოცები ოთახში შევალ და პიანინოს დაუკრავ რა პიანინოზე. შედი, მამე, ვისთვის ვეყიდეთ, ის რა? მადლობა. მიდი, მამა გენაც დაუკრავ. მაიმუნა! ხე გაბურღავს წონის მე ისწავლა მეტი აღცანებებს თავს რა. გამოდი გოგო, გამოდი. გამოდი სტუმარია. გაცკდა თავი, გამოდი. რა იყო, მინდა დაკვრა რა. გამოდი. დიახ. გამარჯობა, შეიძლება? გამარჯობა. მოგესალმებით. ოძანით? ბექა გენაცვალე. ბავშვო, გადით იქეთ ოთახში. მოგესალმებით. სამშენებლო კომპანიიდან ვართ, არაშენდა პლიუსი. სამშენებლო კომპანია. სამშენებლო კომპანია. დიახ, არაშენდა. სამშენებლოა? არაშენდა პლიუსი. ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნო. ძალიან კარგი. თუ შეიძლება ორი სიტყვით ეხლა. დავბრძანდით. გიგა, მამა, სკამი, სკამი სტუმარს. დაიხარე. მოკლედ ეხლა რაზე მოვედი რა? დიახ. მოკლედ ამ კორპუსის დანგრევას ვაპირებთ. და ვაპირებთ რომ ავაშენოთ ახალი ფართი, ახალი კორპუსი, თანამედროვე ტიპის და რა ვიცი, თუ გენდომება და თუ მოვილაპარაკებთ, კარგი იქნება რა, თუ შევთანხმდებით, კი? ანუ ანგრევს კი და თქვენს გამოგეყოფათ ახალი ფართი რა. შესაბამისად, რა ვიცი, დავილაპარაკოთ, რა რას გვთავაზობთ. კი, აგერ ჩემ თანამშრომელს ეხლავე. ისაა, გიორგი. მობზანდი? გამარჯობა. ხელმძღვანელია ბატონი გიორგი. რა იყო შეგაცო ჯერ დანგრევით რო იწყებ, იქნება ვერ ვთანხმდებით და ბოდიში. ე უკაცრავად. არა უშავს, არა უშავს. არა გამარჯობა. მაგასაც მივამატებ. მოკლედ რა ვიცი. დავბრძანდით, კაცო, ნუ დგახართ ფეხზე. დავბრძანდით, დავბრძანდით, გერეცო. სად დავჯდე? გავიგე, დავბრძანდით. სად დავჯდე? ან როგორ დავჯდე, კაცო, რა რას ამბობ? დავბრძანდვა დაგასწრებს ვიღაცა გენაცვალებ. ბატონო გიორგი, რა ვიცი. დავბრძანდით, კაცო. არ ხუში ვარ ეხლა. კარგი. არა, რამდენმოდი თქვენ დავბრძანდით. მადლობა. დიახ. აბა, გიორგი მარშანია, დეველოპერული კომპანია, არაშენდა პლიუსი. ძალიან სასიამოვნო, ძალიან თქვენი სახელი? ნიკა, ნიკოლოზი. ნიკა, ნიკო. ეხა გენაცვალე. სასიამოვნო ძალიან. სხვადასხვა თქვენი კომპანია ცნობილი კომპანიაა თუ? კი, კაცო, ცნობილი კომპანია, როგორ ეხა არაშენდა პლიუსი ძალიან ცნობილი კომპანია. რა გაქვთ აშენებული? რას ამბობ? რა ვიცი, ბექარ ეხა რომელი ერთი დავიწყოთ. აი მაგალითად თემქაზე რო არაშენდა. დიახ. ეგ ჩვენ არ ავაშენეთ. კი ბატონო. აბა. კახეთის გზატკეცილზე. მინდვრები როა გადაჭიმული, სულ ვაკე როა, სულ ვაკე. კი, მე ვიცი. არაფერი რო არ დგას. ჩვენი აშენებულია. აბა რა, რას ამ კიდე რა ვიცი, ძალიან ბევრი, რავი, რომელი ერთი? კარგი, ძალიან ბევრი კარგი, აი დაუმთავრებელი საკვარისი, შენობა, კაცო. საკვარისი, დიახ, რა შეა საქმე რომ თუ ვიცოდეთ? შეიძლება რა, აი რამდენიმე კითხვას დაგისვამთ და ანუ ჩვენ გვინდა რომ თქვენი კორპუსი დავანგრიოთ და ფართი ავიღოთ და თქვენ აი რო შევთანხმდეთ, აი რას ითხოვთ მაგალითად? რა ვიცი ახლა რას ვითხოვთ თქვენ რას თავაზობთ აი ჩვენ მოგცემთ ახლა ამაში ეს რამდენი იქნება ბექა ახლა ეს? 7-8 კვადრატი იქნება რა. 7-8 კვადრატი, ხო აი 8 კვადრატი. ჩვენ მოგცემთ 10 კვადრატს. კი ბატონო. რას ლაპარაკობ, კაცო, მოიცა. კაცო, რას აკეთებ? რა ამ ხელა ბინაში მაძლევ 10 კვადრატს? 10 კვადრატს აბა რა ვქნათ ბატონო რა? რა? როგორ არ გცხვენიეთ ახლა შეხედეთ ამ ხელა ფართია ცხენი გაჭენდება ჭადრაკის. რა გინდა კაცო რა? რა გენაცვალე ეხლა. ერთი ოთახია და გაძლევთ 10 კვადრატს, ერთ პატარა ოთახში, რა გინდა? რა ზაბარ რა მივახტე წიხლით სახეში? საწესე ეხლა ეს. რა ზაბარ რა რამდენი გინდათ ეხლა თქვენ? მომი ერთი წუთით კი გასაგებია რომ ეს ახლა ამ წუთში არის 7 კვადრატი, მაგრამ ისი არის 70 ეს. 70. უბრალოდ სქელი ნალესია. კი, ჩემი ხელიც მაქვს გამოლესილი მთლიანად. ხო და არ ვიცი ეხლა რა ვიცი ბექა. ერთ ოთახში ჩვენ მეც ეხლა 10 კვადრატს გაძლევთ ერთ პატარა ოთახში. აა მე ვერ დათანხმებ. რამდენი გინდა თქვი, აი რამდენი კვადრატს აიღებ და იქნება შევთანხმდეთ. მოვიფიქრებთ ახლავე მოვიფიქრებ. რას აკეთებს? რას აკეთებთ ბატონო? აი დასტარდი ეხა მამა რა. ბატონო, მოლთავსემ კაცო უბრალოდ ფიქრობ ჩემთვის. მოიფიქრე და ერთი წუთით. კი ბატონო, ისაუბრეთ რაზე. რა გადაწყვიტეთ ბატონო? ესე იგი მოვილაპარაკეთ ახლა ჩვენ და 7 კვადრატი კი არის ახლა ეს ცოტა თქვენც უნდა წაგვიმატოთ ახლა ჩვენი პარტია და ვითხოვთ 200 კვადრატს. 200? 200 კვადრატი. 200 კვადრატი. ესე ვადროვ ერთი წუთი. მოვილაპარაკეთ. კი ბატონო, თქვენ თუ გაწყობთ ახლა? მოკლედ ჩამოყალიბდით რაღაცაზე და ბატონი გიორგი. მე ვფიქრობ, რომ შევჯერდეთ, არც თქვენ დარჩეთ უკმაყოფილო არც ჩვენ. 180 კვადრატს მოგცემთ. რამდენი? 180. წადი. გადი. გადი და მანე. ამა მოვახე. გავიგე, კაცო. გაჯედი მამა. რა გინდა, ვერ გავიგე, ერთ ოთახიანი სახლი გაქვთ, 180 კვადრატს და არ გინდათ, რა გინდათ ამ ერთ ოთახში? ვისა აქ? ერთ ოთახიანი სახლი, ხ შეურაცხყოფას ვერ ვაყენებ, ერთ ოთახიანი, ეს თუ ხუთ ოთახიანი. რა ხუთ ოთახიანი, ერთი ოთახიანი, საიდანაა ხუთ ოთახიანი ერთი? რაღაცას გვაყრეთ რა. რა შელაპარაკობ, კაც? მიდი თულა, თუ იცი, გაათვალიერებინე, კაცო, აგად გაათვალიერებინე. ერთი ოთახი ხო არის თვითონ ეს? კი ბატონო, მეტი? ხო. მეორე ოთახი აგერ არ არის ქვემოთ. ხო, კარგი, მეორე ოთახი, მერე? მესამე ოთახი აგერ ქვევით. ოთახი პრინციპში ხო, კი ბატონო, მესამეც არის, ხო? ხო. მეოთხე ოთახი. საზავიდა მოგჟო მეოთხე ოთახი. რომელმა აიღეთ მეოთხე ოთახი, რომელმა აიღო? ახლა არ მოგიტყუი. აგერ ყოფილა. ეს არ არის მეოთხე ოთახი? არ ვიცი ეხლა. და შენ არ გაგსამეცადინო, რომ ვერ შეხვალ და ვერ იმეცადინებ? კარგი, ეს 4. მეხუთე? მეხუთე. ხო. ჩვენა. მეხუთე ოთახი მეორე სართული რო გვიდგას, აგერ მანსარდი ვერ უყურებ? ხო, კარგი, გასაგები. ანუ ეს არის დუპლექსის ტიპის. ორ სართულზე კი, ანტრესოლი და აქედაც მინდოდა, გა ვერ მოვასწარი თუ არა 400 კვადრატი. პროექტთან დაკავშირებით მაინტერესებს. ცოტა თქვენც გაიჭიროთ გასაგებია, ხო, რაღაცა იქნება. აი ეს რა არის ეს, რომ რაღაც პროექტში ვერ გავიგეთ. რაც ქვია, რა არის, კაცო, ტელევიზორია, ვერ უყურებთ რაც არის? რანაირი ტელევიზორია, კაცო, რა არის? იქით კედელში. რა, არ აიყო საშუალება და მეზობელთან გვაქვს ზიარათ. კი. გაკიდი, რომელზე კურიერი გადის ახლა ზალიკო ჩემთან აჩვენებს, დიკო იქეთ აჩვენებს. იმასთან. შოთა! შოთა! ზალიკომ თქვა დიანა გამოაცხადებსო პროგნოზსო და მითხარი ერთი რა ამინდია ხვალ წარიცხადე. რა ვიცი, ცოტას თუ გაიჭირებთ თქვენ 180 თუ არ იქნება, რაღაცა იქნება შევჯერდეთ მაგარი არაჩვეულებრივი. ნუ ერთი სიტყვით კარგი, ჩვენ კიდე მოვიფიქრებთ, ვიფიქრებთ ამ საკითხზე და გამოგვივლით ალბათ. ანუ ზოგადად რა მაინტერესებს, იცით სანამ წახვიდეთ. აი რა კორპუსია შედა პროექტი თუ გაქვთ ან რამე? კორპუსები არა შენ და პლუს რო აქვს იმდენი ვისა აქვს. ასა აჩვენე კაცო, ჩვენ მომზადებული ვართ, ბატონო ნიკო. გინაცვალე. აჩვენეთ პროექტი. არაჩვეულებრივი პროექტი არის, აი ესეთი პროექტი არის. თქვენი მომავალი კორპუსი. აი ესეთი არის. ეხლა რა ხდება ამ სიტუაციაში? თვითონ აი ეს გასაგებია, ესენი რატოა? ხო. რა ხდება? შეჭრილი შემოჭრილი. ესენი არ იყვნენ თანახმა. გესმის შენ რა ამბავია და ეს მეხუთე სართული გაჯიუტდა. ოხოხოხო. ხედავ. დავტოვეთ წვიარე არ თმობს. ჩამოვაშორე. ამას თავიდან არ უნდა და მერე მოინდომა. მერე ისევ აღარ უნდა და ამოუქოლეთ რა საერთოდ გავაუქმეთ ეს ოთახი. ესეთი იქნება და რა ვიცი თქვენ იქნებით აი აქ ჩაქტევთ თქვენ რა ვიცი თუ მოიფიქრებთ. ვიფიქრებთ სხვათა შეკება. არა და გადავშალოთ კაცო ესეთი. არ არის. ისა მომისმინე თქვენ რა მინდოდა მეკითხა თქვენთვის. თქვენ მე მაგ კიდე ქვევით ორსართულიანი სახლი. ქვევით სად ქვევით? ქვევით აქვე? კი. ო რა აი ფარცას თუ იყიდით იმ ფარჩი. კი ბატონო, მე თქვენ ეზოს ეკუთვნის? ანუ წითელ ზონაშია, ხო? წითელ ზონაში. საინტერესოა ისე ხო? გვარ რავი, დავთანხმდეთ, ანუ შევთანხმდეთ და ვნახოთ ჯერ. კი ბატონო, ხერში არის შესაძლებლობა. მეც გამოვალ თან ოჯახი ამოისუნთქავს რაც. ჩავწიხლოთ, ა? მეგობარო, შენ. იცი გამოხოდი იქედან და კარგით, ნახოთ აბა ის პროექტი და მერე უფრო თამაშად შეგვიძლია ვისაუბროთ რა. გავიდეთ. გავიდეთ. კი ბატონო. აბა, კი ბატონო, აბა ბატონო გიორგი. და რა სულთანი არის? ნუ გავიდეთ აბა წავძეთ, წავძეთ გენცოლ წავძეთ. სვათი შენ არ მინდა შენ გამოყონა. მე არ მოჭაკობე, ჩემს სახელს. ნუ აი ხედავთ თქვენ თვითონაც რაც არის და ამ სახლში რას რამდენს მომცემთ, რამდენ კვადრატს? რა უნდა მოგცე ამ სახლში კაცო, ვერ გვამაიმუნებ თუ რა შვები კაცო? რას ქვია, გამაიმუნებთ კაცო, ამ ხელა ორსართულიანი სახლი, ორსართულიანი სახლი, ერთი 500 კვადრატი არ უნდა მომცეთ? 2 კვადრატს მოგცემ თუ გინდა კაცო, 500 კვადრატი. რას ელაპარაკობ თქვენ კაცო? რას ელაპარაკობ თქვენ 2 კვადრატს რანაირად მომცემთ? ძმაო, ინვესტორები კი არა, აფერისტები ხართ. აფერისტები კი არა, ნორმალურად ისაუბრე კაცო. საქმე მაყრია თავზე ისედაც კაცო და აბცალია ეს. 500 კვადრატი და დავამთავროთ ლავა. 500 არის მომიდომა. 500 კვადრატი კაცო, 2 კვადრატს გაწია და შევთანხმდეთ. განები ამოშალე. შეში არ მინდა ძმაო კარგად ამოშალე ეს. არა, არა, ნაცვლად და ვერ გავიგე. უარი ოსა დავიწყე.